დედა როგორი ჩხუბიაო ბანში. ნინო, მოიწიე გოგო ბეკა და თინა ჩხუბობენ. ჩემზე, ა? შე ტუტუცო მათხოვარო. მოვედი, ეს მეორე შენ შეჭამე. გოგო ესენი კიდე ჩხუბობენ, წეღან დაწყევლეს ერთმანეთი. დედა რა სიტყვებს ამბობენ გოგო? ომარიკო რა გინდა შენ აქ? მიბრუნდი ეხა იქ დედამაშე. უყურე როგორ ისმენდა რა. რა გამოვტოვე გოგო, გადახვევა არ შეიძლება. რას იცინი ხარ შენ მან დრო იცინი ხარ? აი მე დედა. რა მესანახაობაა აქ ვჩხუბობთ მერე რა, ჭორიკანა ბებრები. რაო? რა თქვი გოგო? ჭოროობა სხვის იმას იწყებ, როგორ ბედავ მაგის თქმას? დაანებე დედა ჩემს თავი, თორე პრობლემები შეგექმნება. აი მე წკვინტლი მოიწმინდე პატარა. ნინო დამაკავე ეხლა იცოდე, თორე თუ ვწვდი იმ თმებში გავამელოტებ მე არ ვიყო ინგა რა. ვაიმე ინგა რა ხდება, რატო ჩხუბობთ? რა და მოვარდა გოგო, ეს ცერცეტი ქალი და ჭორიკანა ბებრები გვეძახა სულ ამ ხელა ქალებს. ვაიმე გაგონილა ასეთი რამეს თქმა? აიმე გაგონილა კი არა, ზედ არ მიგაყოლო ქალო. ჩემნაირი პატიოსანი მეორე დადიოდეს უბანში, ჭორი იქნებო თქვენ. ხო, აბა გეგონოთ. ლალი დეიდას ქმართო რომ მიდიხართ ხოლმე სამშაბათობით 8 საათზე? დედა. ვაიმე. გაიგე ქალბატონო ეკა? წადი ეხა კაცო დაიკარგე აქედან. ყოჩაღ ომარიკო. აი შვილი.